Mi-aruți câte ce mșuzdăsideți. Mi-aruți câte ce mșuzdăsideți. Mi-aruți Ეს დავით ვერავა, სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის მოადგილე. Ოცნების მაღალჩინოსანი მთავარახთან ვერ ამბობს, თუ როგორ შეძლო მისმა შვილმა მოცვის ბიზნესის განვითარება და გაფართოვება ბიუჯეტის ფულით. Ირკვევა, რომ გუბერნატორის მოადგილის დავით ვერავას შვილმა ნინა ვერავამ სამეგრელოში სახელმწიფო დაფინანსების პროგრამით დანერგე მომავალი 9.5 მილიონი ლარის დაფინანსება მიიღო. Მაგათ აქვს ძალიან წარმატებული ბიზნესი თავიანთი. Хоть да я кит хоть витун, меня ручи, ара вор, сак мискуши, мы компетентны, ара вор, гипас, вот там тем. Кто не сак мискуши, ара вор? Ара вор, ара вор, меня ара вор, сак мискуши. Меня ара вор, сак мискуши, да я кит хоть витун. Меня армацу хэв сгапсы рагат сэпи, мэ суспа, спероши варда, суспа и бидда, саду армацу хэв сгапсы рагат мэпи. Раткма унда, чуэн, информацию дат, вицитрум сгапсы, проекты хорцел деба. Маграм, шем дэг, проекты, вини гэпс, ма нацилю база, конкурсы сахит, вини гнеба шарчаули, чуэн намаш, сами, сами кушера варда. David Verava, Magal, Tanemdeva Bazeoria, Tesframet, Elstainishna, Is Otsnebis, Ertelti Lideris, Irakli Chikovanis, Ojahis, Seuria. Tanemdeva Baze, David Verava, Stainishnishnishem, Degmaleve, Misma Shulma, Ateulobit Hektari, Mitsis Nagoti, Zugdidis Rajon, Shisopel, Narazen, Shishizina. David Verava, Tavarachtan, Antkicepstrom, Misma Shulma, Sahamtipo Sargebelis Mireba, Damsahure Bulat Chedzlo. Mie arată și șuași, arată de maghinda, tro. Mie vihos. Da, șuași, iraki și șuași, are ce mi. Halgaz de biarian, businessmen de biarian, armate bule biarian, da, e tebenc arc sacme. Znam, mi hari, e se ne ruda, sacme bule biarian, asta am gectar, mi caze moțuia, da, și nebun. Sacme ce pe proiect și mholodim, mi-am mohtnit rodul, da, mi-am mohtnit rodul. Ha, nici nu, da, pe la câteva. Წარმატებული ბიზნესი, რაზეც დავით ვერავა საუბრობს, ჩვეულებრივი სათბური აღმოჩნდა, რომელიც ახლა გაუქმებულია. Სახელმწიფო პროგრამა დანერგი მომავლის კენკროვანი კულტურების ქვეკომპონენტის ფარგლებში სახელმწიფო 9000 ჰექტარამდე ბაღების გაშენებისთვის საჭირო ნერგებსა და წოთოვან სარწყავ სისტემას 100%-ით აფინანსებს. ნინა ვერავა პროგრამის ერთ-ერთი ბენეფიციარია. გუბერნატორის მოადგილის ოჯახმა მოცვის ბიზნესიდან მოსავალიც აიღო და ბაზარზეც გაიტანა. Zugdidis მერიის შენობაში მთავარი არხის გამოჩენას დიდი დაბნეულობა მოყვა იმის გამო, რომ ადგილზე მთავარი არხი მივიდა და კითხების დასმასა და დაცვის სამსახურის უფროსი საკუთარ თანამშრომლებს სამსახურიდან გათავისუფლებით დაემუქრა. ჩვენს გადამღებ ჯგუფს კი სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. მერიის თანამშრომლები და მაღალჩინოსნები დღეს ერთხმად ამტკიცებდნენ, რომ დავით ვერავას ოჯახის ბიზნესზე არაფერი სმენიათ. მეტიც, ნაწილი ამტკიცებდა, რომ სახელმწიფო პროგრამის სარგებლობა თანაბარი პირობებით ყველასთვის ხელმისაწვდომია. Nu ești un samsahur, nu ești un samsahur. Nu ești un samsahur. Nu ești წარმოიდგინეთ, მიწის ნაკვეთი გადასცა, მიწის ნაკვეთი მისცა სახელმწიფომ, სახელმწიფომ დაუფინანსა მასზე გაშენება, რომელსაც ესე ჩვეულებრივად საქართველოს მოქალაქეს ამდენს ვერ მიაღწევს, თუ რომ თანამდებობა არ აქვს და ქართულ ოცნებასთან ძალიან დაახლოებული არ არის, დანერგე მომავლიდან 458000 ლარს არავინ არ დაუფინანსებს. Და ეს არის ზუსტად ის რაზეც ჩვენ საუბრობთ, რომ ეს ადამიანები მოვიდნენ ქვეყნის სათავეში, იმიტომ რომ გამდიდრდნენ და იშოვონ ფული. 4448617 ლარი, ეს არის ის თანხა, რომელიც სახელმწიფომ ოცნების მაღალჩინოსნის შვილს საკუთარი კეთილდღეობისთვის ჩაურიცხა. ეს არის ყველაზე დიდი თანხა, რომელიც ხელისუფლებას ერთჯერადად ბიზნესისთვის გაუწია. იმ ფონზე, როდესაც უმუშევრობისა და ფინანსური კრიზისის გამო საქართველოდან მოქალაქეები სამსახურის საშონელად ემიგრაციაში მიდიან, სახელმწიფო დაფინანსებით მხოლოდ ის ადამიანები სარგებლობენ, რომლებიც ოცნების უახლოესი გარემოსთვის წევრები არიან.